თავი მეოცე. თქვა ღმერთმა ყველა ეს სიტყვა. მე ვარ უფალი თქვენი ღმერთი, რომელმაც გამოგიყვანეთ ეგვიპტელთა ქვეყნიდან, მონობის სახლიდან. არ გაიჩინოთ ჩემს გარდა სხვა ღმერთები. არ გაიკეთო კერპები, არც რამე ხატი იმისა, რაც არის მაღლაცაში, გავლა მიწაზე და წყალში მიწის ქვეშ. არც ეთაყვანი მათ, არ ემსახურო, რადგან მე ვარ უფალი თქვენი ღმერთი, შურის მგებელი ღმერთი, რომელიც მამათა ცოდვას შვილებს მოვკითხავ, ჩემს მოძულეებს მესამე და მეოთხე თაობაში. 1000 წელს სიკეთის მზღველი, ჩემს მოყვარულთათვის და ჩემი მცნებების დამმარხველთათვის. არ დაიფიცო ფუჭად უფლის შენი ღვთის სახელი, რადგან დაუსჯელი არ გადაურჩება უფალს მისი სახელის ფუჭად მოფიცარი. გახსოვდეს შაბათი დღე, რომ წმიდა ხო იგი. 6 დღეს იმუშავე და აკეთე შენი საქმეები. მე-7 დღე კი უფლის, შენი ღვთის შაბათია. არა საქმე არ გააკეთოთ, არ ჩენ, არ ჩენმა ვაჟმა, არ ჩენმა ასულმა, არ ჩენმა ყმამ, არ ჩენმა მხევალმა, არ ჩენმა პირუტყმა, არ ჩენმა მდგმურმა, სახლში რომ გავს. რადგან 6 დღეში შექმნა უფალმა ცა და მიწა, ზღვა და ყველაფერი, რაც მასშია, და მე-7 დღეს შეისვენა. ამიტომაც აკურთხა უფალმა შაბათი დღე და წმიდა ხო იგი. პატივი ეცი მამას და დედას, რათა დღე გრძელი იყო მიწაზე, რომელიც უფალს შენს ღმერთს მოუცია შენთვის. არ აკლა, არ იმრუშო, არ იქურდო, არ გამოხვიდეთ სრულმოწმედ შენი თვისტომის წინააღმდეგ. არ ინდომო შენი თვისტომის სახლი, არ ინდომო შენი თვისტომის ცოლი, არც მისი ყმა, არც მისი მხევალი, არც მისი ხარი, არც მისი სახედარი, არც არაფერი მისი ქონებიდან. ხედავდა მთელიერი ჭექა ქუხილს, ცეცხლის ალს, საყვირის ხმას და აკვამლებულ მთას. დაინახა ხალხმა, შიშით უკუიქცა და მოშორებით დადგა. უთხრეს მოსეს, შენ გველაპარაკე და მოგისმენთ. ოღონდ ღმერთი ნუ დაგველაპარაკება, თორემ დავიხოცებით. უთხრა მოსემ ხალხს, ნუ გეშინიათ, თქვენს გამოსაცდელად მოვიდა ღმერთი, რომ მისი შიში გქონდეთ და არ შესწოდოთ. მოშორებით იდგა ხალხი, ხოლო მოსე მიადგა ნისლს, სადაც ღმერთი იყო. უთხრა ღმერთმა მოსეს, ასე უთხარი ისრაელიანებს, თქვენ დაინახეთ, როგორ გელაპარაკებოდათ ციდან. ნუ გაიკეთებთ ვერცხლისა და ოქროს კერპებს. მიწისგან გამიკეთე სამსხვერპლო და იქ შემომწირე აღსავლენი და სამადლობელი მსხვერპლი, თქვენი ცხვარი და ძროხა. ყოველ ადგილას, სადაც კი დავთქვამ ჩემი სახელის ხსენებას, გამოგეცხადები და დაგლოცავ. თუ ქვის სამსხვერპლოს გამიკეთებ, თლილი ქვისაგან არ ააშენო, რადგან მოუღერებ თუ არა კვერს, წაიბილძება იგი. საფეხურებით ნუ ახვალ ჩემს სამსხვერპლოზე, რომ არ გამოჩნდეს იქ შენი სიშიშვლე.